გიორგი მაისურაძის ჩაკეტილი საზოგადოება და მისი დარაჯები წელს ლიტერატურული პრემია საბას ესეისტიკისა და დოკუმენტური პროზის ნომინაციის ფინალისტი გახდა. თუმცა წიგნის გამოსვლამდეც ინტერნეტის აქტიური მომხმარებელი ავტორს რადიო თავისუფლებისა და ჟურნალ ლიბერალის ვებგვერდებზე გამოქვეყნებული ბლოგებიდან იცნობდა, რომლების ძირითადი თემა ქართული საზოგადოების განვითარება. ან შეიძლება ითქვას განუვითარებლობა წარმოადგენს. ქართული საზოგადოების თავისებურებებზე მატრიცაში გიორგი მაისურაძე. Საღამოშვიდობა გიორგი, მადლობა მოგზაურობისთვის. გილოცავთ ფინალში გასვლას. მადლობა. იმედია რომ გაიმარჯვებთ კიდევაც, თუმცა ჩაკეტილი საზოგადოება და მისი დარაჯება. ესეთი რთული და ცოტა შეურაცხყოფელი სათაურითა, ალბათ ქართველების არქმაში. ეს არ უნდა იყოს ალბათ შეურაცხყოფელი, იმიტომ რომ არ არის აუცილებელი ვიმე შეურაცხყოფელად მიიღოს, თუმცა მე არც ამის წინააღმდეგი ვარ, თქვა ლიტერატურა არ არის არც თეორია, არც ლიტერატურა, არც ფილოსოფია იმისათვის, რომ ვიღაცას მოეფეროს პირიქით. მე რაც აკლია დღეს ქართულ საზოგადოებას, ის არის რომ ლიტერატურის ისეთი ფორმა, რომელიც ატკენს. ლიტერატურა უნდა ტკენდეს. შეიძლება ამ ტკივილმა მერე უფრო დიდი შვებისკენ წაიყვანოს, მაგრამ თუ ამ ფუნქციას ლიტერატურა დაკარგავს, ის გადაიქცევა ძალიან ბანალურ და ბულვარულ თხზულებად. მე გარსაოს ესეთი ტიპის ლიტერატურა, ადვილად საკითხავი, წამოწვევი, წაიკითხავ, არაფერი არ დარჩება, უბრალოდ დროს გაატარებ. ხო თვითფრინავში მაგარები. ბესტსელერები. შეიძლება იკითხებ. გიორგი, უშუალოდ ამ წიგნის განხილვა არ მინდა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჯობსო წაიკითხოს მაყურებელმა თვითონ გამოიტანოს დასმები. თუმცა თვითონ სათაური არის დამაინტრიგებელი. ნუ სათაური გავარჩიო. საქართველოს არის ჩაკეტილი საზოგადოება. ქართველები ვარ ჩაკეტილი საზოგადოება. რატო? ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ საზოგადოება, რომელშიც ფერხდება რაღაცა დინამიური პროცესი, განვითარება, ეს განვითარებაში განვითარება ძალიან პირობითი სიტუაცია რა, ნუ ეს არის ღიაობა საკუთარი თავის სამყაროს და სიახლეების მიმართ. და შესაბამისად, როდესაც გვიჭირს განვითარება რაღაცნაირად საზოგადოებაში სიახლის შემოტანა, მაშინ ვცდილობთ უკნიდან, წარსულიდან დავაბრუნოთ რაღაცები, რომლებიც კვდრები არიან. ანუ ჩვენ ვაცოცხლებთ კვდრებს. ჩვენ არა ვართ ორიენტირებული სიახლეებზე. არა ვარ ჩაგეძებ წარსულში რაღაცას. კი და შესაბამისად ის წარსული არ არსებულია, იმიტომ რომ ნუ მიცვალებულები შემოგყვავს. ეს ფაქტურად მუზეუმიც კი არ არის, ეს არის მავზოლეუმი. ჩვენი კულტურა ვაქციეთ, ჩვენ განსაკუთრებით ბოლო წელიწადში მავზოლეუმად, სადაც ესეთი ბალზამირებული ფიგურები განისვენებს. რა იწევს ამას? ამას იწევს ის რომ სინამდვილეში რეალობაში აწყოში არ არის ფიგურები, რომლებიც თქო გამოიწვევენ თქო ნუ რომლებსაც გაყვები, მოდი ესე ვთქვა, თუმცა გაყოლოს ცური სიტუაცია თავის თავზე. არ უნდა გავყვეთ რეალურად. ანუ ახალ ფიგურებს ვერ ვხედავთ, ანუ ახალ ფიგურებს სწორება არ აქვს, მოდი ესე ვთქვა, გაყვები ახლა მართლა უხეში სიტუაცია, ხო? და ამიტომ ვიწყებთ ანუ რაღაც რომანტიზებას წარსულის, როგორც ჩეულებრივი ეს არ არის, მე მგონი ძალიან ორიგინალური, მართლა ქართველებს არ ჭირთ. არა, არა, ეს უბრალოდ დროშიაცდნა არის. იგივე პროცესები მიმდინარეობდა მე-19 საუკუნეში დასავლეთ ევროპაში, მათ შორის საქართველოში, სადაც თქვა ის ფიგურა, ვინც საქართველოში სწორედ იმ რასაც დღეს უკვე მოდური ტერმინია სეკულარიზაცია, ან სეკულარიზაცია რას ნიშნავს? გამიწიერება, სამყაროსეულობა, ანუ ახალი სამყაროს დაბადება, ნაციის დაბადება, რასაც ქვია, იყო ყველაზე მეტად, ყველაზე გამოკვეთილი ილია ჭავჭავაძე. შესაბამისად, აი ეხახას კონდა კიდე ამაზე საუბარი ბევლის ფონდში და იქაც ვახსენე რომ ილია ჭავჭავაძის წმინდანად შერაცხვით მოხდა მისი ქცევა გარკვეული თვალსაზრისი ნოსფერატუთ რაღაცა ტიპის აი ეს ფიგურად რომელიც აღარ არის ცოცხალი და ჩვენ ძალიან თვალსაცოცხლებთ და შესაბამისად ვაბრალებთ მას რაღაცებს ისეც რომელიც მას არ გაუკეთებია და გვინდა შეუცვალოთ კონტექსტები გამოვიყვანოთ. აი კომუნისტებს მა დაიწყეს ხოთ შორის პირველად ესე როდესაც გამოაცხადეს ილია რა ვიცი ლამის ბოლშევიზმის იდეოლოგად. ეხლა უკანასკნელი მონაცემებით ახაც ბოლო გამოსვლები ვნახე და ესეთი ისიც კი ყო რომ ილია თურმე თავისუფალი ბაზრის თავარი იდეოლოგი ყოფილა და ლიბერალი იყო, ესე არ იქნებოდა. ლიბერალი ის ლიბერალიზმის ყველა ლიბერალიზმია, ვიდრე ის ნეოლიბერალიზმი და თავისუფალი ბაზრის იდეოლოგია და ფეტიშიზმი. ანუ ასეთი ფიგურები, რომლებიც წარმოადგენენ ეროვნულ პანთეონს, თავისთავად ასეთი მოვლენა, ეს არის ძალიან მოძველებული პანთეონები და პანთეონებისთვის სერიოზული მნიშვნელობის მინიჭება, არა ისტორიული ფაქტი, ძეგლი, პანთეონი ძეგლია. წარსულის
მუზეუმ სამუზეუმო ეგზემპლარი ახო მოცეს მას ვაცოცხლებ და სერიოზულად ანუ რაღაც ცოცხალ მოვლენად აღვიქვამთ და შესაბამისად ვინ მოხვდება პანთეონში ვინს დაგვწალავთ და ასე შემდეგ ეს სწორედ დროიდან ამოვარდნას და წარსულში გადანაცვლებას ნიშნავს ზოგადად მე ვფიქრობ რომ კულტურის ძალიან დიდმა კრიზისმა ფაქტობრივად მისმა გაქრობამ გამოიწვია საქართველოში გააჩინა იმის საფუძველი რომ ჩაკეტილი საზოგადოება შექმნილიყო კულტურის დეფიციტი აძლიერებს რელიგიურობას რელიგიურ ფანატიზმს საერთოდ რელიგია მე მიმაჩნია სუროგატად სულიერების რელიგიური ინსტიტუციების გაძლიერება არა თავისთავად რა თქმა უნდა სულ რელიგიაში მე უბრალოდ ილია ჭავჭავაძე გავაგზავნოთ ამას საუბარი ილია ჭავჭავაძეს დაუბრუნდი და ხარ არის მარტო ილია ჭავჭავაძეს საუბარი ზოგადად როდესაც ხდება ესეთი ტიპის საზოგადო მოღვაწეების კანონიზაცია თავისთავად ეს თვითონ რა თქვენ რო ეს ზღუდავს შემდგომ მათი თუნდაც როგორ ვქვია მემკვიდრეობის შესწავლაში იმიტომ რომ გიჭირს მე შენი აზრის გამოთქვა ხა რთულია მაგალითად დავით აღმაშენებლის კრიტიკა წარმოუდგენელია ალბათ ძალიან კარგად შესაძლებელია იმიტომ რომ ხო მაგრამ რთულია ანუ გეუბნებიან გიკეტავენ ხო ხას გეუბნებიან რომ გაჩერდი ის წმინდანია რა ეს ლაპარაკო ეს შემოდის რაღაც მომენტში აი გარის ყველაზე დიდი საფრთხე ჩვენ ფაქტობრივად კულტურას კლავთ, ჩვენ ისტორიას კლავთ, ჩვენ ფაქტობრივად არ გვაინტერესებს ჩვენი ისტორია. ეს თვითონ ყველა ისტორიაზე ლაპარაკობს და დავით აღმაშენებელი თამარი. რეალურად ჩვენ არ გვაინტერესებს ისინი ვინ იყვნენ, არ ვინტერესდებით რა გააკეთეს. როდესაც დავით აღმაშენებლის ძეგლი დაიდგა თბილისში, მე მახსოვს თქვენს რომ აი ეს არის ნიმუში ჩვენ დავით აღმაშენებლისკენ უნდა გავემართოთ და მე მისად მიხეილ სააკაშვილსაც ხონდა წინ დავით აღმაშენებლისკენ. რეალურად ეს არის რაღაცა მითის შექმნა, რაღაცა ზღაპრის გამოგო ჯერტი როგორ შეიძლება მე-12 საუკუნის მეფე იყოს 21 საუკუნეში ჩვენთვის ნიმუში სახელმწიფოებრიობის. ბოლბო რა პოლიტიკას აწარმოებდა ეს რაღაცა იმ დრო შეიძლება ისტორიულ კონტექსში გამართებული აბსოლუტური ტერორის პოლიტიკა რა. და ჩვენ შეგვიძლია 21 საუკუნეში და რაღაცა დემოკრატიული ღირებულებების ეპოქაში არ არის რაღაც მსგავსება დღევანდელ ეპოქასა და ტოტალური არ ვიცი შიში რაღაც საუბარი ალბათ მაშინაც იყო რაღაცა ესეთი მომენტი თუმცა კიდევ მნიშვნელოვანი საკითხია როდესაც დავიძე მიდის საუბარი დავით აღიქმება როგორც საქართველოს გამოერთიანებელი თუმცა იყო კი მაშინ საქართველოს გაერთიანებაზე საუბარი თუ იყო საუბარი მისი სამეფოს გაერთიანებაზე რასაზე ნერვიულობდა ეს ადამიანი და რას აერთიანებდა საერთოდ ეს ცნება ეს საქართველო როგორც ქვეყანა თქო როდის შემოდის ამანამდე არის სამეფო ხო ქვეყანა და თქო სახელმწიფო რაღაც მე მგონი უფრო გვიანი ცნებებია მე არა ვარ ფილოსოფოსი ისტორიკოსი უბრალოდ ალბათ დავამატებდი ერი ერი არის სეკულარიზაციის შედეგი. მაშინ მანამდე არსებობს ღვთის ხალხი გაერთიანებული მეფის ფიგურის ქვეშ, მეფისადმი ლოიალობით და ვთქვათ რელიგიური ფორმით. რომელსაც რომელიც ასევე სახელმწიფოს და სამეფოს იდეოლოგიაა. შეუდესაც ეს გაქრა ყველაფერი მე-19 საუკუნეში პირველი მცდელობა არის რომ აღვადგინოთ მონარქიას 32 წელს შეთქმულთა იდეები და შემდგომ უკვე ილია ამბობს მოვიკლოთ წარსულ დროებზე ფიქრი და ჩვენ უნდა ჩვენი შვადმყოფობადი და ეს ყოფადი უკვე არის სეკულარული ფორმა. გამიწიერებული ფორმა. ეს არის ხალხი, კონკრეტული ადამიანები, უბრალო ხალხი, ანუ რომელიც საქართველოს ისტორიაში არ ფიგურირებდა ილია სწორედ მაგას ამბობს, რომ საქართველოს ისტორია, ეს არის მეფეთა ისტორია და არა ქართველი ხალხის ისტორია. და შესაბამისად დღესაც იგივე პროცესი გრძელდება, რეალურად ჩვენ ხალხის ისტორია და რეალურად მართლა რა ხდებოდა და ვინ იყო ეს ქართველი და რას წარმოადგენდა, ისევ არ გვაინტერესებს, გვაინტერესებს ისევ რაღაცა ზღაპრები და მითები, დავითი, დიდი დამარი, დიდი დავითი და დიდი ვახტანგი და ასე შემდეგ. თუმცა ბოლო 20 წელია 22, ხო, საქართველოს გახდა დამოუკიდებელი. Ну, ეს იყო ოცნება. ოცნება ახთა, ვარ დამოუკიდებლები. ეხლა ჩვენი ოცნება არის გავხდეთ ევროპული ოჯახის წევრი, გავხდეთ იქ ნატოს წევრი, გავხდეთ ასე შემდეგ და ასე შემდეგ საერთაშორისო თანამეგობრობის წევრი. თუმცა თქვენ მაინც ამბობთ, რომ რეალურად ჩვენ აქეთკენ არ მივდივართ. ჩვენ ისევ ბრუნდებით წარსულში. ხო, ეხლა როგორ რატომ არის ესეთი აღრევა და გარკვეული არევა ესე ვთქვათ. ერთის ხრივ გვინდა რაღაც და მეორე ხრივ იმის საწინააღმდეგო. გვინდა კი, იცით, აი მე ყოველთვის ესე დამეშვა შეკეთება. დეკლარირებული დონეზე ძალიან კარგი ფორმულა ჰქონდა ზურაბ ჟვანიას, რომ ვარ ქართველი, ესე იგი ვარ ევროპელი, მაგრამ ეს მაინც პოლიტიკური იდეა იყო, რომელიც მას მისი სურვილი იყო და შესაბამისად მე აბსოლუტურად ვემხრობი ამ პოზიციას, მაგრამ რეალურად გვინდა, იმიტომ რომ ევროპა გულისხმობს კანონიერებას, დემოკრატიულ ინსტიტუციებს, მედიის თავისუფლებას, პიროვნული თავისუფლების სამყაროს ცენტრში, აზროვნების ცენტრში დაყენებას, სახელმწიფო ემსახურება პიროვნებას და არა პიროვნება სახელმწიფოს. აი
ამგვარი აღრევები არსებობს. სახელმწიფო ზრუნავს დაუცველებზე, სუსტებზე, ასე შემდეგ, აწარმოებს გარკვეულ პოლიტიკას და არა ის, რომ რომელიღაც გაბატონებული ელიტების ან კლასების იდეოლოგიის გამომხატველი იყოს. ეს არის ევროპა, ეს არის თანასწორობა განურჩეულად სქესისა, რელიგიური აღმსარებლობისა, წარმომავლობისა, კანისფერისა, სექსუალური ორიენტაციისა და ასე შემდეგ. რეალურად გვინდა ეს? მე მგონია, რომ ჯერჯერობით არ გარკვეულია თამაში და შესაბამისად ეს ჩაკეტვა საზოგადოების არის რეაქცია იმაზე, ჩვენ დავინახეთ, არსებობს ევროპა, არსებობს დასავლეთი, ჩვენს მიერ აღიარებული და დეკლარირებული იქით გვინდა, მაგრამ როდესაც უახლოვდები და ვხედავთ, როგორია, გვეშინია. გვეშინია იმისაც, რომ ჩვენ კონტექსტი დავკარგეთ. აი ხა 25-ში ჩემ ახალი ციგნის პრეზენტაცია იქნება, სწორედ დაკარგული კონტექსტები ქვია. მას ფაქტობრივად ეს არის გაგრძელება ამ იმის. ჩვენ დავკარგეთ კონტექსტი და იმის ნაცვლად, რომ ახალი კონტექსტი მოგვეძებნა და აი სწორედ ეს ჩვენი ევროპულობა თუ დასავლურობა შეგვექმნა თავიდან და გაგვეაზრებინა რა არის. ჩვენ დავიხიეთ უკან, რასაც ვთქვათ, ეძახიან რეგრესიას და დავიწყეთ წარსულში ძიება რაღაცეების და ფაქტობრივად წარსულის გამოგონება. ჩვენ არა გააზრება, არამედ გამოგონება. მე გეძახმებით, რომ არსებობს შიში, ვთქვათ, მოდი ესე ვთქვათ, საზოგადოების გახსნის, ზოგადად კარის გაგების, იმიტომ რომ გვეშინია შემოვლენ წაგვართმევენ მამულს, წაგვართმევენ ენას, წაგვართმევენ სარწმუნოებს, გადაგვაგვარებენ, გადაგვაჯიშებენ. ით ხომარი წევს, ეს ხო არ არის უბრალოდ ელემენტარულად ეკონომიკური სისუსტის ბრალი. ჩვენ გვეშინია, რომ მოგვერევიან, ჩვენ ცოტანი ვართ, ჩვენ სუსტები ვართ, ჩვენ არა ვართ ეხლა ზად წინაღუდგეთ, არ ვიცი, თურქულ პამიდორს და ირანულ კარტოფილს. აი, მაგდონეზეც კი არის, ხო უკვე დასულ. ეგ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ეგეთი ყოფითი ფაქტორები, ესე ძალიან ბანალური ყოფითი ფაქტორები. ხედავ, რომ აი ამ წლების განმავლობაში ეს შეუძლია სახელმწიფოს. ეს შეუძლია სახელმწიფოს ამის დარეგულირება. მაგრამ მე მგონი ეს შიში უფრო სხვა არის. ჩვენ არ ვიცით რა გვინდა რეალურად. რაღაცა დოგმები გვაქვს აღებული. აი, თქვათ, ეს ცნობილი, რომ ქართულობას გვართმევენ ან მართლმადიდებლობას გვართმევენ. როგორ შეიძლება წამსი ვინმე წამართოს? ქრისტიანობის არსი ის არის, რომ თუ მე რამის მწამს, მას მე ვერც ტერორით, ვერც სიკვდილით, დაშინებით ვერავინ ვერ წამართოს. და თუ მე მეშინია, რომ ვინმე წამართოს, ესე იგი მე აბსოლუტურად არამორწმუნე ყოფილა. შესაბამისად, მთელი ისტერიები, რომელიც თქვათ, ეკლესია მატეხან ბოლო დროს ან რომელიღაცა პოლიტიკური ორგანიზაცია მატეხეს, რომ ვიღაცა რაღაცას გვართმევს და იქ რაღაცა შეთქმულების თეორიები, რომელიც შეიქმნა, ეს სწორედ მათში ქრისტიანობის და რწმენის დეფიციტი. მანდაც საუბარი არის ამ შემთხვევაში, არ ვიტყვი ხა, თქვათ, ერთ-ერთი ესეთი ასე თქვათ, არაორთოდოქსული რელიგიური მიმდინარეობა, ნუ საქართველოს არატრადიციული რელიგიური მიმდინარეობა, სწორედ მართლმადიდებელი ეკლესია აი ამ მიმდინარეობას ედავება იმას, რომ ის თავის ადეპტებს მატერიალური მოსყიდვის ხარჯზე ამატებს, ანუ იყენებს იმას, რომ ხალხშია და შესაბამისად, ნუ მოსყიდვაა ელემენტარული. ამაზე საუბარია. ეს მეგონი მათი პრობლემა არის, როდესაც ახლა მე ვხედავ, რომ მართლმადიდებლური ეკლესია ყველგან სუპერმარკეტებში, ქუჩებში მოთხოვს ფულს, მომეცი ფული, ტელევიზიური რეკლამები, რომ მომეცი ფული. ინდულგენციების პოლიტიკა, ეს არის გვიან შუა საუკუნეებში, რაც ევროპაში ხდებოდა, რა. რამაც რეფორმაცია და პროტესტანტიზმი გააჩინა და რომელსაც არაფერი საერთო არც ქრისტიანობასთან, არც სარწმუნოებასთან არ ჰქონდა. ანუ იყიდე შენი ადგილი იმაში ცაში. ზუსტად იგივეა, რომ თვარეზე გავყიდოთ მიწები, არა? რასაც არაფერი საერთო ქრისტეს მოძღვრებასთან არ აქვს. და შესაბამისად, ამ როდესაც ხედავ, რომ ვიღაცა ინსტიტუცია არსებობს, რომელიც მე მართმევს, ხოლმე ჩემგან მოითხოვს, რომ იქ მერე რომელიღაცა მღვდელმა თუ ეპისკოპოსმა ხუთვარსკვლავიან სასტუმროში პარიში იცხოვროს, ანუ ჯიპები და ასე შემდეგ. არაფერს არ მოეკითხება რეალურად, მოეკითხება იმ უბედურ ადამიანს, რომელიც ამას დაიჯერებს და გადაიხდის და ძღვენს მიართმევს უკანას თავის კაპიკს ახარჯავს. მოდი გავყოთ ეს სიტუაცია, გიორგი, ამას ისე ვკითხულობდი, არ მახსოვს ვისი რაღაც სტატია იყო და იქ წერია, რომ თანამედროვე სახელმწიფოში ღმერთი არ არსებობს. უბრალოდ სახელმწიფო არ აღიარებს ღმერთს, იმიტომ რომ არსებობს კონსტიტუცია, რომელიც უფრო მაღლა დგას, თუ ხო ჩვენ არა ვართ ახლა თეოკრატიული სახელმწიფო, ჩვენ ჯეულებრივი სეკულარული სახელმწიფო ვართ, გვაქვს კონსტიტუცია, ჩვენ რო ვიყო თეოკრატია, მაშინ კონსტიტუცია საჭირო არ არის, არსებობს ბიბლია და ივლი ბიბლიი და ისური ბიბლიის წესები. რადგანაც კონსტიტუცია და კანონმდებლობა, ესე იგი სახელმწიფოსთვის ღმერთი არ არსებობს. საქართველოში ესე არ არის, როგორც ჩანს. საქართველოში მოხდა გარკვეული აღრევა, შეიძლება სიმბიოზი დავარქვათ ამას, სახელმწიფოსა და რელიგიას შორის, სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის. იმის ნაცვლად, რომ კაცრად გავმიჯნოთ და ეს ბაგრატის ტაძარი არის ამის კარგი მაჩვენებელი, ანუ ორი კვირაა მიდის კამათი იმაზე იუნესკო თუ არა და ბოლოს საბოლოო ჯამში ყველაფერი აღმოჩნდა ძალიან წყნარად. საპატრიარქომ და სახელმწიფომ თუმცა მიაღწია ეს ერთმანეთში შეთანხმებას, ვიქ რაღაცა უნდა გარემონტდეს. უნდა მოხდეს იმის რესტავრაცია. ეს აი საწყისი ამ კონკრეტულ მაგალითზე იქნება, არის ბაგრატის ტაძარი
საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ანუ კონკრეტული ერთი ორგანიზაციის კუთვნილება თუ ქართველი ერის კულტურული მემკვიდრეობა. ამ შემთხვევაში არსებობს კონკორდატი, რომელიც გაფორმდა სახელმწიფოსა და მართლმადიდებელი ეკლესიას შორის 2002 წელს. გადაეცემა მას მფლობელობაში, მაგრამ კულტურული მემკვიდრეობა არის ქართველი ერის, საქართველოს მოქალაქეების, საქართველოს მცხოვრები მაჰმადიანისაც, ებრაელისაც, კათოლიკესაც, პროტესტანტისაც და ათეისტისაც, არა? და არავის არ აქვს უფლება დაისაკუთროს ქართველი ერის მემკვიდრეობა არც ერთ კონკრეტულ რაოდენძლიერი და ავტორიტეტული წარმონა იყოს ის ორგანიზაცია. თავად ეს ორგანიზაცია, ანუ ეკლესია, სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ იმის ნაცვლად, რომ მას მნიშვნელოვანი როლი ეთამაშებინა სწორედ აი საქართველოს დემოკრატიული და სამართლებრივი სახელმწიფო შექმნისა, ფაქტობრივად მე ვფიქრობ, რომ ის აღმოჩნდა ყველაზე დიდი შემფარყებელი ამ შენებლობისა, თუმცა თვალსაზრისით, რომ შესაძაც საკითხი ასე ისმება. აი მე მახსოვს 2 წლის წინ იყო ეს რაღაცა სრულიად პარანოიდული ისტერია ბათუმში, ვიღაცები ატარებენ გეი პარადს, აღლუმს, რომელიც ფაქტობრივად ვიღაცა ჯგუფებმა შეთხზეს ასეთი აბსურდი და მე რა ლამესი ბუდუს რიტუალები და შამანური რიტუალები სრულდებოდა, რომ გამდევნოთ ახლა აქედან ლოცვის გაძლიერებით, არა? რაზეა გასაუბარი, არა? და ვიღაც გამოდის ბათუმის მერიის თანამშრომელი, ვისაც პირადად ეხება ის, რომ გასცეს სანქცია თუ არ გასცეს და მე მართლმადიდებელი ვარ და როგორ გონიათ, მე როგორ გავცემ სანქციას. მოჩა, ეს არის კონსტიტუციის დარღვევა. ეს არის სამართლიანი, სამართლებრივი სახელმწიფოს აღსასრული, როდესაც სახელმწიფო მოხელე აცხადებს ესეთ რაღაცას. თუ არ გინდა შენი წამსი არ გაძლევს იმის უფლებას, რომ აღასრულო ის, რაც კონსტიტუციით გევალება, მაშინ წადი თანამდებობიდან. ამაზე საუბარი, ანუ სახელმწიფოს ამ შემთხვევაში ეკლესიას აქვს თავის მიმართულება და ეს ბევრი საუკუნეა უკვე აქვს. სახელმწიფოს ფუნქციები ესეთი სახით, სულ რაღაც 200 წლისაა დაახლოებით, ხო, არ არის დიდი ხანი, რაც სახელმწიფო ეს ფორმა მიიღო. კონსტიტუციაზე აღარ ვლაპარაკობ. კონსტიტუცია საერთოდ ახალი ხილია, ასე ვთქვათ, სახელმწიფოსთვის. ჩვენი სახელმწიფო დღეს და ახლა, რომელიც არის პროგრესული, რომელიც არის მოდერნისტული, როგორც თვითონ დეკლარირებენ ამას, რამდენად გავს იმას, რაც უნდა იყოს ეს სახელმწიფო? ერთია სურვილი, აი ძალიან საინტერესო თქონდა ეს მერაბ მამარდაშვილს, რომ ადამიანებს ეშლებათ ერთი რაღაცა, სურვილი ვიყო კეთილი ადამიანი და ის რაც რეალობაში არის, ვახორცილებ თუ არა სიკეთეს. აი ჩვენ სამწუხარო ის არის, რომ თუ მე სანთლებს ვანთებ, იქ მოძღვართან დავდივარ, იქ რაღაცებს ჩუქნიან მოძღვარს, ესე იგი ყველაფერი კარგად არის, მორალური ადამიანი ვარ და ასე შემდეგ. და ამავე დროს შეიძლება იქ გამოვიდეს და თავი მოგაჭრას და იქ ვიღაცას დაამციროს, მოკლას, წაართვას, მე ისე მივიდეს, იქ რაღაც რიტუალი შეასრულოს და მორჩა. ანუ დიდი უფსკრული არის რეალურ მორალურობასა და სინამდვილეს შორის, ქმედებას შორის. ანუ არ არის საკმარისი მე რაღაცა მსურდეს ან ჩემ ფანტაზიებში იყოს და ამას რეალურად ვახორციელებ. ანუ ერთია, როდესაც ვამბობ, რომ მე მინდა სამართლებრივი, დემოკრატიული, მოდერნისტული სახელმწიფო და ამავე დროს მედიას არ ვაძლევ და თავისუფლებას, სასამართლო არ იყოს დამოუკიდებელი, არსებობს სრულიად დრაკონული კანონები ძალიან ბევრ სფეროში, რომელსაც არანაირი გამოსწორებისკენ არ მიყავს საზოგადოება, თუ კი ვთქვათ რაღაცა ძირეწლოვანს, თუმცა პატარა მცირე ქურდობისთვის ან დანაშაულისთვის მიუჯი არაადეკვატურად 10 წელიწადს, ან მარიხუანას მოწევისთვის ადამიანს მიუჯი 5 და 3 და 5 და 10 წელს, რაც სწორედ იმ სამართლებრივ და დემოკრატიულ საზოგადოებაში აბსოლუტურად არადაჯარიმებადია და ჩვენთან აქ ადამიანებს ჯიან ამის გამო. ეს არის სწორედ შორსწასვლა, მაქსიმალურად შორსწასვლა იმისგან, რასაც სამართლიანობა, რასაც დემოკრატიულობა, რასაც მოდერნულობა ქვია, თანამედროვეობა ქვია. და ჩვენ ამას ვცვლით ისევ და ისევ რაღაცას ზღაპრებით, მითებით, მისიებით, იმას გადავარჩენ, წმინდა გიორგი გაგვიწყება. Ну რაღაცა ისეთი განცდა არის, რომ მართლა რაღაც უცხო პლანეტელებად ვყალიბდებით აი ამ ტექსტებს როდესაც ვისმენ, რომ ეს არანაირად ადეკვატური თანამედროვეობა მოწონს. ხო, მოდი, ხალხს რომელსაც არ უნდა, ხალხის მოწონება როგორ უნდა გავიგოთ, თქვა. მაშინებია ამის საშუალება. მაშინ მიყვირო დამნაშავეთ, თუ კი დამნაშავის ძიებას დავიწყებთ, ეს არის ქართული საზოგადოება და ქართული კულტურა, რომელმაც ვერ შექმნა ამისი ალტერნატივა, ვერ შექმნა სულიერება, ისეთი რომელიც არ იქნებოდა სუროგატული. ვერ შექმნა სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც სამოქალაქო ღირებულებებს გააგებინებდა ადამიანებს. როდესაც ვიღაცა თქვა, გამოდის და გაუგებარენაზე მეტყველებს და უმეტესობისთვის გაუგებარია ასეთი რამ და არაადეკვატურია და ასე შემდეგ და ვერ ახერხებს კავშირი დაამყაროს ადამიანებთან, მათთვის გასაგებ ენაზე ილაპარაკოს თუნდაც, ასეთი ფაქტი არა, შეუძლებელია უკვე. იქნება ეს უბრალოდ, მოდი ესეთ ტერმინი რომ გამოვიყენოთ, არ ვიცი, ერის
ამ შემთხვევაში თავისუფალი ერის სინორჩის ბრალია, მხოლოდ 20 წელი გავიდა. არა, მგონია, კი, ეს ყოველთვის უკავშირებთ, რომ ჩვენ ტოტალიტარულ სამყაროში ვცხოვრობდით და საბჭოთა კავშირი ჟიდა და გჭამდა და ეს ტყუილი არის იმ თვალსაზრისით, რომ არ შეიძლება ზეპირად ვილაპარაკოთ. ეს არის დოგმატიკა, ეს არის რაღაცა ვიღაცების, რომელი რაღაცა პოლიტიკური, იდეოლოგიური ჯგუფების შექმნილი დოგმატიკა, იმიტომ ჩვენ არ შეგვისწავლია საბჭოთა კავშირის ისტორია. აი ამ წიგში სწორედ იმის ჩვენება მინდოდა, რომ უმეტესობა, აი სტერეოტიპი ქართული, რასაც თანამედროვე ბოლო 20 წლის ქართული ნაციონალიზმი ემყარება, შეიქმნა სტალინის ეპოქაში. სტალინის ეპოქაში აღმოვაჩინეთ, რომ არსებობს და ქებაი და დიდება ქართულისა ენისა, რომ ქართლად ფრიადი ქვეყანაი აღირაცხების, ამის გააზრება და რაღაცა დოგმებად, რომ დიკოპსიედგან დარუბანდამდე და უძველესი და მთელი პრე ესეთი ევრაზიული ცივილიზაცია და უძველესი ცივილიზაცია, ეს ყველაფერი არის სტალინის ეპოქაში შექმნილი სტერეოტიპები, რომელიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაშინ ეს იყო რაღაცა გარკვეული კომპენსაცია, ჩვენ არა გვაქვს სახელმწიფო, ყავს თუმცა ქართველი ბელადი, რომელიც ყველა ერის ხალხის მამათაც არის შერაცხული და მამა ქართველია და შესაბამისად გარკვეულ წინ რა თქმა უნდა პრივილეგირებული ვიყავით, აი თუნდაც ამ სიმბოლურ დონეზე ვიყავით პრივილეგირებული. ამიტომ არ იყო შემთხვევითი, რომ 56 წლის 9 მარტს სტალინის კულტის გაუქმებამ საქართველო ხო პრივილეგირებული ამ შემთხვევაში არ გულისხმობს ეროვნული გზნობები შეურაცხყოფად მიიღო და სტალინი გაიგივებული იყო ქართველ ერთთან და მის როგორც საუკეთესო და ყველაზე ცნობილ შვილთან. და ეს იყო თავისთავადი ღირებულება. მაგრამ შესაბამისად მეორე მხრივ თუ შევხედავთ საბჭოთა ეპოქაში, აი ძალიან მარტივი სტატისტიკა რო ავიღოთ. ქართული ლიტერატურა, მეცნიერება, ხატრობა, ნებისმიერი დარგი რამდენი რამ შეიქმნა საქართველოში ამ ეპოქაში. როგორ შეგვიძლია ეხა ავდგეთ და გადაუსვათ ხაზი და ვთქვათ, რომ საბჭოთა ეპოქა ეს იყო ნაგავი, ჩაგვრა, წამება და ასე შემდეგ, არა. უფრო მეცაც ვიტყვი, 70-იან წლებში ეხა შევარდნაძის ცეკას დივნობის დროს საქართველოში შეიქმნა კულტურული ოაზისი, რომელიც მსგავსი მთელ საბჭოთა კავშირში არ იყო. საქართველოში იქმნებოდა სახელმწიფოს ხელშეწყობით, აი თავისუფლების გარკვეულ ჩარჩოებში თავისუფალი ხელოვნება, რომელიც მსგავსი დღეს ვეღარ ვერ არის. თუმცა არ გაგრძელდა მე ეს არ გაგრძელდა, იმიტომ რომ მე რაღაცა თუ გახსოვთ, აი ეროვნული მოძრაობა იწყება და ვის ვესხმით თავს? ვესხმით თავს იგივე რობერტ სტურუას შემოქმედებას, ფარაჯანოვის შემოქმედებას, ოთარიოსელიანის შემოქმედებას, ვაცხადებთ მათ რაღაცა ანტიეროვნულებად და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ფაქტობრივად დავიწყეთ იმის გრევა, იმ ტოტის მოჭრა, რომელსაც ვისხედით, რომელიც შეიძლება გამხდარიყო ჩვენი საფუძველი იმისა, რომ აი ამ ქვაზე აგვეშენებინა ახალი საქართველო. ჩვენ ეს უარყავით, ერთი ხელის მოსმით, ყველაფერი დავწევლეთ, შევაჩვენეთ და მე მივადექით ეს რაღაცა ეთნიკურად ქართველი, ეთნიკურად მართმადიდებელი და ასე შემდეგ, გენეტიკურად მაპატეთ. ეს ყველაზე დიდი სიგნალია, რაც მაშინ გაჩნდა და ამით მოვახდინეთ ქართული კულტურის ეთნიკური წმენდა. ეს ფაქტია, იმიტომ რომ თუ ვაცხადებ, რომ გენეტიკურად ქართველი არის და გენეტიკურად მართმადიდებელი ერთადერთი ქართველი, შესაბამისად ყველა ის ნაწილი, რომელიც საქართველოს და ქართულ კულტურას ემსახურებოდა და ქმნიდა, იგივე სერგო ფარაჯანოვი არა, რომელიც ეთნიკურად არ იყო ქართველი და გენეტიკურად ქართველი არა, ის ჩვენ მოვიცილეთ და გავაუცხოთ. ფარაჯანოვი რომ მოკვდა, ერთი ნეკროლოგი დაიბეჭდა გაზეთ ქართულ ფილმში, ყველა დანარჩენმა უარი თქვა არა. ასეთი უამრავი ფაქტი იყო. ფაქტობრივად ჩვენ დავიწყეთ ყველაფერი იმის ნგრევა, რასაც ქართული კულტურა წარმოადგენდა. ყოველგვარი გააზრების, თუნდაც გადაფასების და შეფასების გარეშე. ეს შეფასება და გადაფასება დღესაც ძალიან იშვიათად ხდება და თუ ეს არ შევძელით და არ გავბედეთ და ამის ალტერნატივა რა არის? იმელი შენობის დანგრევა, რომელიც ასევე იუნესკოს კაცობრიობის მემკვიდრეობის სტატუსი ჰქონდა და ასე შემდეგ, არა? ძალიან დიდი მადლობა გიორგი, ბევრი საკამათო თემაა ახლა ამ შემთხვევაში, მაგრამ კარგია, კამათი საინტერესოა, კამათი იწვევს გონების განვითარებას და ზუსტად იმ ჩაკეტილის გახსნას ალბათ. ასე რომ ყველას, ვისაც გაინტერესებს გიორგისთან კამათი, ახლა სტუდიაში ყველას ვერ მოგიწვევთ, მაგრამ შეგიძლიათ შეიძინოთ მისი წიგნი და ეს იდეების დონეზე მაინც საკამათოა. დიდი მადლობა გიორგი, მაინც რა ძე იყო ჩვენ.